გადიახ ჩვენ ვართ ყველგან იქ სადაც საქართველოა, ყველგან იქ სადაც ინტერნეტია, Facebook-ზე ვართ. შეგიძლიათ დაგვიმეგობრდეთ, გარდა იმის რომ გვისმენთ, ასევე გვიყუროთ, ასევე Instagram-ი რადიო არ დაიდარდო, follow არ დაგავიწყდეთ. ახლა კი მსურს წარმოგიდგინოთ მომღერალი, რომელსაც აი ეს შორიდან ვიცნობ მე, მაგრამ რატომღაც მიუხედავთ იმისა, რომ 15-16 წელი უკვე არ დაიდარდო შუა, ეს პირადად პირველად შევხვდით ერთმანეთს. ელენე ფოჩხვა გესტუმრა, მოგესალმებით ელენე. ბედნიერი იყო შენი სტუმრობა არ დაიდარდოში და ჩემს გადაცემაში რადიო დუეტი თაკოსთან ერთად მიხარია, რომ პირადად გავიცანით ერთმანეთი და როგორ ხარ? კარგად ვარ, ძალიან კარგად. თქვენ როგორ ხართ? დიდი მადლობა მოწვევისთვის. კეთილი იყოს ჩემი ფეხი თქვენთან. დიდი მადლობა. მე როგორც მითხრეთ, ძალიან კარგი სიმღერა არის თო ახალი, რომელიც დაპრემიერდება ჩვენს ეთერში და სად მოღვაწეობ, ანუ და რამდენი სიმღერა გაქვს აი საერთო ჯამში, იმიტომ რომ ხშირად ჩვენს მიხდი შენი დაწერილი სიმღერა, მაქვს სულ სამი სიმღერა სამწუხაროდ. მაგრამ უკვე არ ვაპირებ გაჩერებას. ხო, ანუ ახლა გააქტიურებ, ხო? კი, გავაქტიურებ. მიხარია ხო შენ სამ სტუდიაში ვინც მოდის და მაგას ამბობს, ყოველთვის აქტიურობ, ხო? მე სტიმულს ვაძლევ ხოლმე. კარგი აურა გაქვს ხოთა შორის. კი, აი ხიდან გასულ ხალიჩები და მაგარ რაღაცებს გავაკეთებ. კი, აი ნახე ხალიჩები როგორ ხდება თან არ დაიდარდოთ. აი სწორედ ეგ მინდოდა მეკითხა, ესე იგი საერთო ჯამში სამი სიმღერა შენთვის. ჩემთვის დაწერილი. დაწერილი. და ახლა მეოთხე შეიქმნა, ხო? რომელსაც მოვისმენ თუ ეს ამ სიმღერიანაც სამი და ერთი დუეტი მაქვს კიდე მეგრული სიმღერის საფობედიასთან ერთად, ანუ ჯამში 4 დუეტია. ნუ მეგრული ახლა უნდა კონდეს. ხო, არა. იცი მეგრული? რა თქმა უნდა. კარგი, მითხარი, აბა მე მეგრულა ცოტა გავხარისტე. რა გითხრაბა? მითხარი, თაკო არ დაიდარდო. ოი, არ დაიდარდო, როგორ არის მეგრულად? აი, თაკო ვედარდა. ვედარდა. თაკო ვერიდარდა. გასაგებია. ესე იგი, ვაპირებთ რომ ვიაქტიუროთ. კი, ახლა რა სიმღერაც მოვიტანეთ თქვენთან და რომლის პრემიერაც იქნება დღეს? ამ სიმღერაზე ვაპირებ, ანუ ამ დღეში, ანუ ნოემბრის ბოლოს უნდა დაიწყოს გადაღებები. და ახალ წლამდე, ანუ უკვე ვიცით ვინ გადაიღებს, არის უკვე სცენარი ამ დაახლოებით. კი, როგორ არა, ანუ ყველაფერი მოფიქრებული გვაქვს, ანუ სადღაც ერთ კვირაში უკვე ლოკაციებს დავათვალიერებთ და სადღაც მაქსიმუმ 20 დღეში უკვე დაიწყება გადაღება. ელენე, ყავს პროდიუსერი ან თუ თავად მიიღეს გადაწყვეტილება, რომ მიაქტიურო, როგორც საქართველოში ხდება ხოლმე, რომ არა, ყავს სამწუხაროდ პროდიუსერი არ ამყავს. რომ ყოლოდა აქამდე ძალიან ბევრ ამის გავაკეთებდი. მაგრამ საკუთარი ძალებით აპირებ, რომ მიაქტიურო, როგორც მიხვდე. კი ბატონო. Ну, что-то я хоть и моридебули гого вар, но я фикрую, что гаухте схванай. Ану ам сакмес ძალიან морідеба. Кеси тама мечirdeba намдилат ис, რომ შენი გაიტანო ამ ცხოვრებაში, ნიჭზე მეტად ალბათ ეგ უფრო ფასობს ის, როცა რაღაცა მარიფათი შეიძლება. მიზანდასახული როცა ხარ. კი, არა, გეთახმები, მიზანდასახული უნდა იყო და შემდეგ ალბათ ნიჭი და ორივე შეძლებ მე დარწმუნებული ვარ, უბრალოდ ხო რაღაცა აქტიურობა არის საჭირო. კეი ნამდვილად და ეხლა ამ სიმღერის მერე ვაპირებ ძალიან ბევრ კარგ რაღაცეების გაკეთებას. ანუ გავს გეგმაში ბევრი საინტერესო პროექტი, რომელსაც შეგთავაზებ. პროექტი, იცი რა, პროექტი არა, უფრო ანუ მინდა რომ ბევრი სიმღერები გავაკეთო, ანუ ჩემთვის. სიმღერები, რომელიც ჩემთვის შეიქმნება პირადად, ხო? გასაგებია, ვის ეკუთვნის ეს ახალი სიმღერა, ვინ არის ავტორი? ეს სიმღერა არის ლილიკო ნემსაძის. ტექსტის ავტორი არის ირინა სანიკიძე. არანჟირება გააკეთა ბორიკო შხიანმა, ჩაიწერა ბრაო სტუდიაში. ვოკალი და მასტერინგი ალეკო ბერძენიშვილი. გასაგებია, ისეთი უნიჭერესი ხალხი. ნამდვილად, ნამდვილად. ვინც მიიღო მონაწილეობა ამ სიმღერის შექმნისას და დამზადებისას, ყველას გადაუხადო ამ ყველაფრისთვის. და რა ვიცი, მე ძალიან მომწონს.